ყველას რომ ანალიზი აგვიხდით ყველას ახლა ამის ოჯახის ორ წევს ტყვის მაღალი პატარა ბავშვს ტყვილის მაღალი შემცველობა ბავშვების დედას აქვს ახლა მე არ გამისინჯია ყველას იმიტომ რომ მე შემი ამის გასინჯი რაღაც პროგრამაში მოხდა და იმით გამიგე ფიზიკურად ვარ ალერგიული პიროვნება ინდრის შეხვედრაზეც ვამბობი ალერგიული ვარ მაქვს ამ ტყვებზე ალერგია მე აქ რაც ჩამოვედი მის მერე არ მქონია ეს ორი წელია საერთოდ სეზონი არ აქვს ჩემს ალერგიას ხალბატონინო იმიტომ რომ მე უკვე ეს ალერგია ასთმაში გადამეზა ჩვენ რომ ზაფხული მოვა იძულებული გავხდებით ახლა შიგნით ვერ დაждდები შიგნით უფრო მეტი მტერია ვიდრე გარეთ გარეთ კი მაინც განიავდები ჰაერი დაუკროლოს ყველაფერი შემოდის მე მაგალითად ჩემს ბადეებზე რომელიც წელს ზაფხულში მქონდა ის არც ერთი არ გაირეცხა ყველა ბადე ჩამოხსნილი და დამწვარია იმიტომ რომ არ შეიძლება მაგის გარეცხვა არ ირეცხება რაღაც წეპო იმაზე ტილოს აი ყველა ქალები ვართ და ტილოს ყველას გადაგვიჭირა და ტილოს რომ აუსობ საშინელება ის ტილო არ ირეცხება ფიზიკურად არ ირეცხება ხო შეიძლება რომ ტალახი გაირეცხოს წერი გაირეცხოს ეს არის რაღაც ისეთი ნივთიერება რომლის დადგენის საშუალება ჩვენ არ გვაქვს არც იმის საშუალება გვაქვს რომ ვინმე დავიქირავოთ და ვიღაცა ვიღაცის ბიზნეს ინტერესებში რომ შედის და ვიღაცა რომ მოხაზა ვიღაცას რომ ქირავს ეს ჩვენთვის არ არის ამის გარდა კიდე აი ამას სუნთქავთ ჩვენ ყველა ჩვენ აივანზე და რაფებზე აი ეს მასა დიახია ისაც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ აქ ჩაატარა სინჯების აღება ატმოსფერული ჰაერის ადადასტულთან ძიმე მეტალების კონცენტრაცია და ადადასტულთან ტყვის გადაჭარბებული დოზა. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ანუ შეუძლებელია სამართალდამღოვის იდენტიფიცირებაო, რადგან ღია დასახლების ტერიტორიაზე იქნება აღებული სინჯები. ჩვენ ზეპირი კომუნიკაციას ქონდა როგორც წელობით, ასევე ზეპირი და ზეპირი კომუნიკაციის ფაქტებში ბუნებრივია ვიკითხეთ, ანუ იგივნება თუ არა ინსპექტირება უფრო ტერმინალში და ტერიტორიაზე. შესაძლოა დაბინძურების წყაროს გამოვლენის მიზნით. და იმ დროს როცა ეს გადაზიდვა და ანუ ზეპირი შეპირება გვაქვს რომ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში იგეგმება ინსპექტირება როგორც გარემოს დაცვის ეროვნულის დეპარტამენტის და ასევე გარემოს ეროვნულ სააგენტოს ერთობლივად და წელობითი შეპირება გვაქვს რომ უახლოეს პერიოდში ანუ ეს უახლოეს პერიოდი ანუ მინიატურის პირველი კვარტალია პირადად გავეცანი არსებულ ვითარებას ნამდვილად ძიმე ვითარება დღესაც კი როდესაც აქტიური სამუშაოები იყო შეჩერებული და არ მიმდინარეობდა აშკარად ჩანს საკმაოდ მაღალი დაკვამლიანება როგორც მოსახლეობა ამბობს ძალიან ხშირად გაუსაძლესია ყოფა რადგან პირდაპირ სახლებში აივნებში და ფანჯრებში შემოდის ის მტვერი იმ მასალის რომელსაც თვირთავენ პორტში ამიტომ მე ვფიქრობ რომ თუნდაც ეს ერთჯერადი დაჯარიმება, რასაც სახელმწიფო იყენებს, ნამდვილად არ არის ეფექტური. ძალიან საფუძვლიანად ირღვევა აქ ცხოვრები, დევნილი მოსახლეობის უფლებები, ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლება და სახალხო დამცველი მაქსიმალურად გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ეს საკითხი დარჩეს აქტუალური, დავეხმაროთ მოქალაქეებს, რომ დაიცვან საკუთარი უფლებები. შვილიშვილი მყავს მერვე კლასელი და სკოლაში საშინაო დავალებად კი საკლასო. მისცეს შენი ქალაქი, მე აღარ მაქვს ქალაქი, იმიტომ რომ ის გარდამეცვალა ფილტვების ანთებით. მერვე კლასელმა ბავშვმა დაუწერა ეს სკოლას სახელმწიფოს, ეს არის სირცხვილი.